აქტიური დღე, სასიამოვნო ამინდი და უკვე ივლისის 13 ხუთშაბათი დღის საჭირო ინფორმაციის ათვისებაში მორიგი ნარატივი გეხმარება ცხადია. ნახოთ გადაცემის ანონსი და მიმდინარე მოვლენებით დავიწყოთ გადაცემა. ლიმონადები ნატურალური სიროფებით, ბორჯომის წყლით და ადგილობრივი ხილით. რამდენიმე დღის წინ დაბადებული ქართული ბრენდი მოსვი და უკვე ფართო არჩევანი ნარატივით. ხუთშაბათს. სტუმრების ბლოგში ქალების ნარატივით. გეგია ბრიტანეთ-საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელი და ვიკა ფილფანი, სპორტსმენი ექსტრემალი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. როგორც დაკვირდით, მიმდინარე მოვლენებით დავიწყოთ გადაცემა. სტრასბურგის სასამართლომ განსახილველად მიიღო საქმე სახელწოდებით ხელიძე საქართველოს წინააღმდეგ. აღნიშნული საქმე ილიას უნივერსიტეტში მოკლული ლექტორის მარიკა წივწივაძის მკვლელობას ეხება. როგორც კავშირის საფარი წერს მოპასუხე მხარემ, 2017 წლის 20 ოქტომბრისთვის უნდა წარმოადგინოს თავისი მოსაზრებები სარჩელთან და მორიგებით დამთავრებასთან დაკავშირებით. სტრასბურგის სასამართლო ხაზს უსვამს შემდეგ კითხვებს, განახორციელა თუ არა სახელმწიფომ პოზიტიური ვალდებულებებით დაკისრებული ყველა ის საჭირო ღონისძიება, რომ დაეცვა მარიკა წივწივაძის სიცოცხლე. რა ზომები მიიღო სახელმწიფომ დასახელებული საქმის გამოსაძიებლად პოლიციის თანამშრომელთა უმოქმედობის კუთხით თუ აღიძრა რომელიმე საქმე განიცადა თუ არა მსხვერპლმა სქესის ნიშნით დისკრიმინაცია, რადგან ოჯახში ძალადობის მსხვერპლი საქართველოში დაცულები არ არიან. მიეკუთვნებოდა თუ არა მსხვერპლი მოწყვლად ჯგუფს. შეგახსენებთ, მარიკა წივწივაძის დედის თალიკო თხელიძის ინტერესებს სტრასბურგის სასამართლოში კავშირის საფარი წარმოადგენს, წერს საფარი. ბერლინში გადავინაცვლოთ. ბერლინში საქართველოს საელჩოს თანაორგანიზებით და ბერლინის დედაქალაქის კულტურის ფონდის ხელშეწყობით ისტორიულ ვილა ელიზაბეთში საქართველოს გერმანიის წლის ფარგლებში გაიმართა ქართული კულტურისა და ლიტერატურისადმი მიძღვნილი ფესტივალი. საქართველოს მარტო სახლში ქართული კულტურის სრულყოფილად წარმოჩენის მიზნით ორგანიზატორებმა გერმანელ საზოგადოებას მრავალფეროვანი პროგრამა შესთავაზეს. ქართული კომპოზიტორების ნაწარმოები დამსწრე საზოგადოებას ქართულმა პიანისტმა და ამავდროულად გერმანიაში საქართველოს საელჩოს კულტურის ატაშემ დუდანა მაზმანიშვილმა წარუდგინა. YouTube ავტორებთან, რომლებიც საიტის პლატფორმას იყენებენ, პარტნიორობის წესებს ცვლის. პროგრამაში ჩასართავად და შესაბამისად ფინანსური მხარდაჭერის მისაღებად ახალი წესის მიხედვით YouTube-ის არხს მინიმუმ 10,000 ნახვა უნდა ჰქონდეს. ცვლილებების აუცილებლობას კომპანიაში იმით ადასტურებენ, რომ გამოირიცხოს ყალბი არხების შექმნა, რომლებიც კონტენტს სხვა არხებიდან იპარავენ და საკუთარ YouTube გვერდზე ხელმეორედ ტვირთავენ. მას შემდეგ, რაც არხი 10,000 ნახვას მიაღწევს, YouTube შეაფასებს მასზე განთავსებული კონტენტის შესაბამისობას საიტის პოლიტიკასთან და თუ ავტორი საიტის მიერ წამოყენებულ მოთხოვნებს ემთხვევა, პროგრამაში ჩართავს რის საფუძველზეც ვიდეოზე რეკლამა განთავსდება და ავტორი შემოსავალს მიიღებს. ინგლისელი მსახიობის ვივიენ ლის პირადი ნივთები აუქციონზე გაიტანეს. ამის შესახებ WWD წერს, ლოტებს შორისაა სამკაულები, ნახატები, ავეჯი, წიგნები და აქსესუარები. ამასთან აუქციონზე გაიტანენ მსახიობის ოქროს ბეჭედს, რომელიც მას მეორე ქმარმა აჩუქა. აუქციონი 26 სექტემბერს ლონდონში გაიმართება. ვივიენ ლის სამხრეთ ლამაზმანებსა და ქარწაღებულებში შესრულებული როლებისთვის 2 ოსკარი აქვს მიღებული. აქვე შეგახსენებთ, ცხადია გვახსოვს, თუმცა მაინც მოხულოთ ყურადღება ამაზეც. Hainan Airlines-მა საკუთარი ბორტი მაღალი მოდის კოსტიუმებით გამოაწყო. მისი ბორტგამცილებლები მსოფლიო მცის ყველაზე მოდურ გოგონებად დაასახელა. ახალი ეკიპაჟი საოცრად მიმზიდველად გამოიყურება, თითქოს 1920-იანი წლების ვოგის ჟურნალიდან რეალობაში გადმოსული გმირები არიან. მიზეზი კი მაღალი მოდის კოლექცია. კომპანია საკითხს სერიოზულად მიუდგა და ფორმების შეკერვა ლორენს ჰიუს მიანდო, რომელიც წლებია პარიზის მოდის კვირეულზე გამოდის. დიზაინერის ძირითადი შთაგონება ჩინური ტრადიციული კაბა ციპაო გახდა, მაღალყელიანი პერანგის სტილი კაბა, რომელიც 1920 წელს გათანამედროვდა. ის როგორც ნამდვილი კოლექცია, ისე წარადგინეს პარიზის მოდის კვირეულზე. აბრეშუმის ქსოვილზე მითიური ჩიტებია გამოსახული, როგორც თავისუფლების სიმბოლო. ბორტგამცილებლებს კაბაზე ამავე სტილის ჟაკეტი აქვთ მოცმული, თავზე კი 50-იანი წლების სტილის მდიდრული ქუდები ახურავთ და ჩვენ გვეძლევა საშუალება ხილვისა, რა თქმა უნდა, კადრებში. ფრანგულმა მოდის სახმა ლუი უიტონმა თავისი პირველი ჭკვიანი საათი გამოუშვა. სიახლის სახელწოდება Tambour Horizon გახდა და ის Tambour-ს ხაზს განეკუთვნება, რომლის დებიუტიც 15 წლის წინ შედგა. საათზე ასევე კომპანიებმა Google და Qualcomm ტექნოლოჯი იმუშავეს. Tambour Horizon თავსებადია Apple-სა და Android-ის მოწყობილობებთან და ავტონომიურ რეჟიმში მას ერთი სრული დღე მუშაობა შეუძლია. კომპანიის უფროსის მაიკლ ბერკის თქმით, მათ 2 არჩევანი ჰქონდათ, ან თვალი ედევნებინათ მიმდინარე მოვლენებისთვის, ან ეცადათ და საკუთარი გავლენა მოეხდინათ მათ მეორე აირჩიეს. ცხადია და სახელმწიფო გვაქვს უკვე შედეგიც. Google DeepMind-ის სპეციალისტებმა შექმნეს ხელოვნური ინტელექტის სისტემა, რომელიც უცნობ რელიეფზე დატანილ დაბრკოლების
განვითარებებს ნავიგაციის მეშვეობით ლახავს. ამისთვის სპეციალისტებმა ეგრეთ წოდებული გაძლიერებული სწავლების მეთოდი გამოიყენეს. ამ პროგრამის დროს ტესტირების სისტემა თვითსწავლებისა და თვითგანვითარების მეთოდს იყენებს. დეველოპერებმა ვირტუალურ დონეზე რამდენიმე საფეხურიანი სხვადასხვა სირთულის სივრცე შექმნეს, რომელშიც ხელოვნურ ინტელექტს თავად უნდა გაეგულია გზა და თავიდან აეცილებინა ძირს დავარდნა სირთულეების წარმატებით ან წარუმატებლობით გადალახვის შემთხვევაში სისტემაში დამონტაჟებული იყო ეგრეთ წოდებული დაჯილდოების და დაჯარიმების მექანიზმებიც. ამის წყალობით ხელოვნურმა ინტელექტმა გამოიმუშავა უნარები და ბარიერების დიდი ნაწილი წარმატებით გადალახა. სამხრეთ კალიფორნიის უნივერსიტეტის მეცნიერების კვლევამ აჩვენა, რომ სულ მცირე 3 ყავის ჭიქა სიკვდილის რისკს ამცირებს. სპეციალისტები დაახლოებით 190,000 მოხალისეს აკვირდებოდნენ, მათ შორის იყვნენ თეთრკანიანები, იაპონური წარმოშობის ამერიკელები, ფერადკანიანები და ლათინო ამერიკელები. კვლევის მონაწილეების ასაკი ექსპერიმენტის დასაწყისში 45-დან 75 წლამდე მერყეობდა. მთლიანობაში კვლევას 16 წელი ატარებდნენ, რომლის დასრულების დროსაც დაახლოებით 60,000 ადამიანი გარდაიცვალა, ამათგან 36% გულ-სისხლძარღვთა დაავადებისგან და 31% სიმსივნისგან. სქესის ასაკის, ალკოჰოლის და თამბაქოს მიღების დოზისა და ფიზიკური აქტივობის გათვალისწინების შემდეგ დაადგინეს, რომ ყავის ხშირი მიღების გამო კაცების სიკვდილიანობის რისკმა 18% იკლო, ხოლო ქალებში 8%. ეს შედეგი არ იყო დამოკიდებული იმაზე, შეიცავდა სასმელი კოფეინს თუ არა. ყავა შეიცავს მრავალ ანტიოქსიდანტს და ფენოლურ ნაერთებს, რომლებიც უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობენ კიბოს პრევენციაში, განმარტავენ მეცნიერები. მოდი მოსვი ქართული გამაგრილებელი სასმელია, რომლის შეძენაც ბორჯომშია შესაძლებელი. სტარტაპი სულ რამდენიმე დღეა, რაც ბაზარზე გამოჩნდა. იდეის ავტორი 27 წლის თამარ ციხელაშვილია. ლიმონათები ნატურალური სიროფებით, ბორჯომის წყლით და ადგილობრივი ხილით მზადდება. ამ ეტაპზე მოსვი მომხმარებელს მარწყვის, მალინის, ლიმონის, ლიმონადსა და მოჰიტოს თავაზობს. ლიმონათები მომხმარებლის თვალწინ მზადდება. ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტი. სამომავლოდ ბრენდი პროდუქციის გამრავალფეროვნებას და საქართველოს რამდენიმე ქალაქში გაფართოებასაც გეგმავს. დაველოდებით უკვე მოვლენების განვითარებას და შემდეგ ქალების ნარატივის სტუდიაში განვიხილავთ ამ თემას. ნიუ-იორკი, საფრანგეთი, რუსეთი და უკრაინა ეს ის ქვეყნებია, სადაც ქართული ბრენდის სპუმატოს პროდუქცია იყიდება. ბრენდი ბაზარზე 6 თვეა რაც გამოჩნდა და დაინტერესებულ პირებს ქალის თეთრეულის ხაზს თავაზობს, როგორც იდეის ავტორი ქალების ნარატივთან საუბრისას განმარტავს, მოთხოვნა დღითი დღე იზრდება არა მარტო თბილისში, არამედ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. მისივე თქმით, მზარდი მოთხოვნა განპირობებულია პროდუქციის ხარისხითა და ბაზარზე მაქსიმალურად მორგებული ფასებით, რომელიც 20 ლარიდან 200 ლარამდე მერყეობს. სამომავლოდ ბრენდი განვითარებას აგრძელებს, რაც უკვე საკუთარი მაღაზიის გახსნასა და საერთაშორისო ბაზრის უფრო აქტიურ ათვისებას გულისხმობს. ამ ეტაპზე ჩვენ მომხმარებელს თავაზობთ ქალის ხალათებს, პიჟამოებს, პერანგებს, ზღვის მოსაცმელებს და გვაქვს ასევე ზღვის კომბინეზონების ხაზი. უახლოეს მომავალში ვაპირებთ დავამატოთ ჩანთები, ზღვის ჩანთები და ასევე ცალკე ხაზად გვაქვს ღამის სათვალეები სახალისო წარწერებით, ნაქარგებით. ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ გქონდეს პატარა ლამაზი მაღაზია თბილისში, იმიტომ რომ ჩვენ მომხმარებელს ძალიან უნდა ხოლმე რომ ჩვენი პროდუქცია ადგილზე ხილოს პატარა მაღაზია მინდა, რომელსაც პატარა კაფეც ექნება და ძალიან გამიხარდება თუ საზღვრებს გარეთაც გავთ. ერთი-ორი პროდუქტი კი წაიღეს საზღვარგარეთ, მაგრამ მე მინდა აქტიურად გავიდეთ ექსპორტზე. მახარებს ქართული ბრენდის წარმატება, ისიც მახარებს, რომ სულ უფრო მეტი სტარტაპი ვითარდება და მომგებიან ბიზნესად იქცევა. რამდენიმე წამში უკვე სტუმრების ბლოგით გიბრუნდებით, დაგველოდეთ. 66 წლის სავიტრი ჯინდალის ქონება 6.4 მილიარდია. ინდოელი ქალბატონი ფოლადისა და ელექტროენერგიის კონგლომერატის OP ჯინდალ გრუპის დამფუძნებლის ქვრივია და ამასთან ყველაზე მრავალშვილიანი. ის 9 შვილის მილიარდერი დედაა. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით სავიტრი მსოფლიოს უმდიდრესი დედების სიაში მეხუთე ადგილს იკავებს, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 155 პოზიციაზეა. ინდოეთის ყველაზე მდიდარი ქალბატონის კუთვნილ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანია ჯინდალ პეტროლიუმს სათავე ინდოეთის პატარა სოფელში დაბადებულმა ომ პრაკაშ ჯინდალმა 1952 წელს დაუდო. 9 შვილის დედა სავიტრი ჯინდალი ოჯახურ ბიზნესს მაშინ ჩაუდგა სათავეში, როდესაც 2005 წელს მეუღლე ავიაკატასტროფის შედეგად დაეღობა. მეუღლის გარდაცვალებამდე კი სავიტრი, რომელსაც არანაირი ბიზნეს განათლება არ აქვს, ტრადიციული ინდოელი ქალის ცხოვრებით ცხოვრობდა. სავიტრი ჯინდალის სათავეში ყოფნის შემდეგ ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციის მოგება 4-ჯერ გაიზარდა. ბიზნესის პარალელურად სავიტრი ჯინდალმა გარდაცვლილი მეუღლის გზა პოლიტიკაშიც გააგრძელა. მსოფლიოს ყველაზე მრავალშვილიანი მდიდარი ქალბატონი 2005-2009 წლებში თავისი მშობლიური შტატის ჰარიანას მინისტრი იყო. შემდეგ კი ჰარიანას საკანონმდებლო ორგანოში ჰიზარის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელი. ინდოეთის ყველაზე დიდი სამრეწველო იმპერიის მშენებლობის აქტივები $18 მილიარდ აღწევს.
ჯინდალმა ინვესტიცია საქართველოშიც განახორციელა. იგი რუსთავში არმატურის საამქროს მფლობელია. ჯინდალ პეტროლიუმი საქართველოში 5 ნავთობს საძიებო ბლოკს ფლობს, რაშიც საერთო ჯამში 17,5 მილიონი დოლარი გადაიხადა. პროფესიით იურისტი, თუმცა საყვარელი საქმიანობა მაინც სპორტული მიმართულებით, ბარიერების და შიშის დაძლევა მისთვის უკვე ცხოვრების წესია. ასეა ნამდვილად და ჩვენ ამას გადავამოწმოთ აუცილებლად. მთავარი გამოწვევები და წინაღობების გადალახვის პრინციპი. ექსტრემალთან ვიკა ფილფანთან ერთად უნდა გავიაროთ. მოგესალმებით ვიკა, ძალიან დიდი მადლობა მოგწონებისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევით. ერთი შეხედვით კი ვერ იტყვი რომ ასეთი ექსტრემალი ხარ და ამდენი ბარიერი გადაგილახავს ცხოვრებაში. ძალიან მნიშვნელოვანია. 5 წლიდან მზიხართ ცხენზე, რამდენადაც ვიცი. პირველად კი 13 წლის ასაკში დედამ წაგიყვანა მწვერვალზე. დედაც ისეთივე ექსტრემალია, როგორიც თქვენ? დედაც საკმაოდ აქტიური ცხოვრებით ცხოვრობდა. დღეს უკვე და თქმა უნდა ვეღარ ახერხებს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ალბათ უფრო მეტად ოჯახის დამსახურება, დღეს კი არ უნდათ რომ აღიარონ მათი დამსახურება, მაგრამ რატომ ნერვიულობენ, როდესაც ესეთ მწვერვალებზე ხედავენ და ბარიერების გადალახვის პროცესში ჩართულები არიან, ახალი სნოუბორდია კიდე თქვენი ახალი მისწრაფება, რომელიც ასევე სახიფათო სპორტად არის აღიარებული, გააჩნია როგორ, რა თქმა უნდა, მიიღებ მონაწილეობას ამაში. ოჯახის წევრების მხარდაჭერა გქონდათ ამ მიმართულებით? დიახ, ოჯახის წევრების მხარდაჭერა ზოგადად თითქმის ყოველ წამოწყებასთან გქონდა, თუმცა აი უფრო მაინც რაც ექსტრემს ეხება, მშობლები არიან და ნერვიულობენ და ყოველთვის აქ გქონდათ ხოლმე ისგანსდა, რომ ну რადგან სწავლობ, რადგან მუშაობ, ან ცოტა ხომარ ჯობია რომ ამ რაღაცებს თავი დაანებო. ეს გამომდინარე იყო იქიდან რომ ნერვიულობდნენ და მე მოვიფიქრე ესეთი რამე, სადმე რომ მივდიოდი, ვეუბნებოდი რომ ვიყავი ტრეინინგებზე ან სამსახურში, სადაც ტელეფონი არ იჭერდა, იმიტომ რომ წინასწარ 3 დღე ნერვიულობას რა აზრი. და ოჯახის წევრებიც გიჯერებდნენ, ხო? ალბათ შინაგან, ალბათ გულის სიღრმეში იცოდნენ თავიდანვე რომ არ იყო ესე, თუმცა დღეს აი ყველაფერში ძალიან დიდ მხარდაჭერას ვგრძნობ, თუნდაც იგივე სნოუბორდი აღნიშნე, თავიდან შევიძინე სნოუბორდი, თუმცა არ მქონდა ბათინკი და ისე განიცდიდნენ რომ არ მქონდა ბათინკი, რომ იდეა ჩემი მამაჩემი ფიქრობდნენ რომ კარგი ბათინკი სად უნდა შემეძინა. სნოუბორდისტვის გამოსადეგი კარგი ბათინკი. კი, შეიძლება კიდეც ერთობლივი ძალებით, კი ბატონო, სპორტი და მით უფრო ექსტრემალური სპორტი, უდიდეს ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ძალისხმევასაც საჭიროებს დამეთანხმებით. როგორი დატვირთვით ვარჯიშობთ? მით უმეტეს თავად აღნიშნეთ, მუშაობთ, სწავლობთ, პარალელურად სხვადასხვა ინტერესები გაქვთ დარწმუნებული ვარ. როგორია დღის განრიგი ვარჯიშის? თავარი არის мотивация, შესაძლოა ექსტრემს ზოგადად გაჩნია რომელ სფეროში ხარ. აი რომ თქვა რომ ყოველ დღე ვარჯიშობ, ნამდვილად არ არის ესე, თუნდაც იმ გრაფიკიდან გამომდინარე, თუმცა როდესაც ვაპირებ რაიმე უფრო ძლიერი ნაბიჯის გადადგმას, წინასწარ ყოველთვის ჭირდება ფიზიკური მომზადება. თუმცა მაინც ყოველთვის მთავარია мотивация და განწყობა, იმიტომ რომ ექსტრემალისთვის მაინც ფიზიკური მომზადება, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი, თუმცა არის ფსიქოლოგიური განწყობა. ყველაზე მთავარი შესაძლოა იყოს ადამიანი ძალიან მაგრად ფიზიკურად მომზადებული, მაგრამ ფსიქოლოგიურ მომენტმა არ გადაალახინოს ის ბარიერი. დიახ, ფსიქოლოგიურმა მომენტმა არ გადაალახინოს, თუნდაც იგივე როდესაც დავდივართ, ანუ სხვადასხვა მიმართულებით ვართ, ესე ამხედავენ, ჩამხედავენ და ეს რასიზმს. როდის მოხდა, ვიკა, თქვენში ეს გარდატეხვა, ზუსტად ეს დასახვა, თქვათ, ბალანსიდან უკვე ოდნავ მამაც და თამამ ნაბიჯებზე. აი, ბავშვობიდანვე მომწონდა, თუნდაც იგივე ცხენზე ჯირით, როდესაც 5 წლის ვიყავი პირველად ვიჯირითე, ამის შემდეგ უკვე მთელი სკოლის პერიოდი სულ დავდიოდით, თუ ხოლმე მშობლებთან ერთად, ზოგჯერ მეგობრები დავდიოდით. შემდეგ უკვე როდესაც სკოლა დავამთავრე, სკოლის პერიოდში მე უკვე როდესაც წამოვიზარდე, ვეღარ ვახერხებდი ხშირად, 13 წლის მერე. სხვა ინტერესებმა ჩაგიწია. არა, სხვა ინტერესებმა იმდენად არა, უბრალოდ სწავლიდან გამომდინარე ვიფიქრე რომ მომავალისთვის გადავდეთ. დიახ, ასე აჯობებდა. შემდეგ უკვე როდესაც სკოლა დავამთავრე, გავხდი სტუდენტი, სტუდენტობის პერიოდთან ერთად ძალიან კარგად დავაწყე, თუნდაც იგივე შაბათ-კვირა საღამოობით, უნივერსიტეტი საკმაოდ ხელს მიწყობდა, აქედან გამომდინარე უკვე შემდეგ 18 წლიდან ყველას უნდა ვიკას ექსტრიმში ნახვა. ხო, უნივერსიტეტის მეგობრებსაც ძალიან უხაროდ. კი, ძალიან დიდ მხარდაჭერას ვქონდი ლექტორების მხრიდან და სტუდენტების მხრიდან. ვიკა, შიში მწვერვალზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. მწვერვალზე არა მხოლოდ მთის წვერს გულისხმობ და ამა თუ იმ თქვა სპორტის სხვა მიმართულებას, აი შიში მწვერვალზე როდესაც უკვე მიაღწევთ იმას, რის მოთხოვნილებაც გქონდათ, სწორედ თქვენი ინტერესების მიმართულებით და სიცოცხლის საფრთხეში ჩაგდების ასევე შიში გქონიათ ასეთი? ხშირად ხდება ეს ექსტრემის დროს? იცით როგორ არის? ექსტრემალები ზოგადად გონიათ, რომ გიჟები არიან. რეალურად ვართ გიჟები რაღაცა მიმართულებით, იმიტომ რომ მაინც ვგამთ ისეთ ნაბიჯებს, რომელიც ცოტა ეთამაშება სიცოცხლეს, მაგრამ რეალურად ექსტრემალები ყველაზე კარგად იციან საფრთხის და რისკის შეფასება.
არა განსაზღვრულ ნაბიჯს არასდროს არ ვდგამთ და შესაძლოა მე უფრო მეტად დავფიქრდე რაღაც გაკეთებაზე, ვიდრე ადამიანი, რომელიც არ არის ექსტრემალი. აქედან გამომდინარე, ეს შიშის მომენტი ჩვეულებრივია, ძალიან მთავარი არის სწორად იყო შეფასებული და შიშის გარეშე რეალურად ამ ყოველფერს თავისი, ასე ვთქვათ, მუღამიც არ ექნებოდა. ადამიანი, რომელიც არ ეშინე, ამ ყოველფერთან ვერ მიიღებს სიამოვნებას. კი ბატონო, ეს არის მთავარი სიამოვნება. ხო, გადალახოს სიამოვნებაც ეს არის, რომ ერთ საკუთარ თავთან ბრძოლა, თუნდაც იგივე ნებისყოფა არის. თითქმის ყოველზე დიდი ნებისყოფასთან ბრძოლა არის. პროფესიაში გადგებათ ეს თვისებები? რა თქმა უნდა, მადგება. უფრო გაძლიერებ. ზოგადად, თუნდაც ცხოვრების მრავალფეროვნებაში სულ ვამბობ ხოლმე, რომ აი რაღაცა ერთი კვირა რომ გავიდეს ისე არაფერი გავაკეთო რაიმე განსხვავებული, ძალიან მიჭირს ურბანულ ცხოვრებასთან შეგუება. აქედან გამომდინარე, ბუნებაში კრეატივიც იბადება ალბათ. დიახ, რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ ის ხასიათი, კარგი განწყობა ყოველთვის უფრო ვიღებ ბუნებიდან, ექსტრემალური ბუნებიდან და გამომდინარე სხვადასხვა საქმე. ამ დროს განმავლობაში ყოფილა თუ არა სახიფათო მომენტი, შეგვიძლია გავახსენოთ ასეთი და როგორ გადავახეთით? დიახ, სამაგალითო რა იყო ჩვენი მაყურებლისთვის? დიახ, სახიფათო მომენტი რამდენჯერმე ყოფილა, თუნდაც ჩემ თავთან, თუნდაც სხვა ადამიანი, რომელიც გახლავს. ეს კიდევ უფრო დიდი შიშია, პასუხისმგებლობა, რომ ადამიანი, რომელიც გახლავს და არ გზნობს თავს კარგად, კონკრეტიკისგან რა თქმა უნდა თავს შევიკავებ ამ შემთხვევაში, თუმცა დაბნეულობა არის ყველაზე საშიში მომენტი, რომელიც არ უნდა დაგემართოს და ღრმად უნდა იყოს დარწმუნებული, რომ იმ წუთს ყველაზე მეტი კონცენტრაცია გჭირდება. ჩემ თავთან მიმართებაც გქონია ხოლმე მომენტები, რომ აი მიდიხარ, ვეღარ მიდიხარ, ცუდად გზნობ თავს და უკვე 1% არის 99%-ის წინააღმდეგ, როდესაც ფიქრობ, რომ ხომ არ დაბრუნდა უკან, ან თავი ხომ არ დაანება ყოველფერს. აი სწორედ ეს არის გარდამტეხი მომენტი და ამ დროს თუ გარდატეხ ამ მომენტს, მე უკვე ორმაგად გაძლიერებული გრძნობით მიდიხარ. ეს არის ძალიან დიდი კმაყოფილება, რაც ფიქრობ, რომ ექსტრემს ახლავს ყველაზე მეტად თან და მობილიზება, მუდმივად მობილიზებულ მდგომარეობაში ყოფნა არ არის დამღლელი და დამტვირთველი, როდის იტვირთებით? თუ პარალელურ რეჟიმში განტვირთვაც ხდება ექსტრემის დროს? ჩემთვის განტვირთვა არის ექსტრემი, უფრო ვიდრე დატვირთვა და უფრო მეტად დაძაბვა. მუდმივად დაძაბულ და სწორედ აი ამ რეჟიმს გულისხმობ, დაძაბული, მობილიზებული, არ უნდა გაგეპაროს არც ერთი დეტალი. ეს არ არის დამღლელი, ამას აბათილებს უკვე ის ექსტრემი, რომლითაც იღებთ იცი. დიახ, ეს არის უკვე ანუ ორი ბალანსი, აი აღნიშნავ, აი როდესაც რაღაცამდე მიღწევა გინდა იმ წერილზე, როდესაც ვსაუბრობთ, წერილზე დგომა უკვე სხვა რამეა, თუმცა მთავარი არის სავალი გზა, რომელსაც გადიხარ. ყოველს დიდ ადრენალინის მაშინ გრძნობ. ხოლო როდესაც წერილზე დგახარ, იქ უკვე მხოლოდ კმაყოფილებას გრძნობ. აი ეს კმაყოფილება უკვე აბათილებს ყველა იმ განსაცდელს, რომელიც მანამდე შეგვხვდა. სამსახურისთვის როდის გრჩებათ თქო? ძირითადად დღის განმავლობაში სამსახურში ვარ ხოლმე, თუმცა შაბათ-კვირა ეს არის ის ბედნიერი დღეები 7 დღის განმავლობაში, როდესაც პარასკევს აღამას მივდივართ ხოლმე, კვირას ყოველი შაბათი კვირა ამით არის დატვირთული? არც ერთი არ გამოგიტოვებიათ? რა თქმა უნდა გამომიტოვებია. სამწუხაროდ ცხენოსნობა, ვიკა, კლდეზე ცოცვა, სნოუბორდი, ახლა ხანს დაემატა თქვენს მრავალფეროვან ჩამონათვალს. ამ ყველაფერს როგორ ახერხებთ შაბათ-კვირას მხოლოდ? ზამთარში არის ხოლმე ძირითადად რაც ერთი თვე ან ორი თვე როდესაც მივდივარ და ვიკარგებ და ვიღებ ჩვეულებრივად ყველაფრის განშვებულებას, როდესაც ვსრიალებ, 2 წლის წინ სნოუბორდით დავინტერესდი, ძალიან მომეწონა და დღეს უკვე ფიქრობ, რომ ცოტა უფრო პროფესიონალურად განმავითარო. მომავალ სეზონზეც მაქვს გეგმა რომ გავიდე შეჯიბრზე, აქამდე არ გავსულო შეჯიბრზე, თუმცა მეგობრები მეუბნებიან რომ უკვე არ საკმარისად იმისთვის რომ შეჯიბრზე ვიარსპარეზო. თუმცა თქვენ ისიც ახსენეთ რომ შეჯიბრი არ არის მთავარი ექსტრემისტვის, მთავარია ის შეგრძნება და ის мотиваცია რომელიც გაქვთ და შეჯიბრიც თუ იქნება კიდევ უფრო უკეთეს. დიახ, რა თქმა უნდა, ეს უკვე არის თვითონ შენ რაც გინდა იმის გაკეთება. ანუ ადამიანებს აქვთ ხოლმე დამოკიდებულება, რომ აი რა დროს ახალი რაღაცის სწავლა, მაშინ როცა 23 წლის ხარ. მე ესე არ მგონია და მე მგონია რომ რაღაცა 2 წელიწადში კიდევ უფრო მეტ რაღაცას გავაკეთებ, ეხლაც მაქვს რამდენიმე მონახაზი, რომელსაც ეხლა ვიწყებ. რა არის მომდევნო სპორტის სახეობა? აი, თუნდაც გუშინ ვიყავი პარაპლანით ფრენაზე, რომელიც ძალიან მინდა რომ ვისწავლო. აქედან გამომდინარე, ალბათ რამდენიმე წელს კიდე სხვა სახეობებიც იქნება. სიმაღლის შიშის დაძლევა არ მოგიწიათ? არა, სიმაღლის შიში არ მქონია ბავშვობიდანვე, ალბათ იმ მე ჩემ პირადი ინტერესებიდან მკითხულობ, ხომ მაინტერესებს როგორ შეიძლება სიმაღლის შიშის დაძლევა, მაგრამ ვერ მივევერჩევა. მაგრამ ძალიან საინტერესოა თვითონ სიმაღლის შიშის დაძლევა, ყოფილან ადამიანები, ვისაც ძალიან კარგად დაუძლევიათ ფსიქოლოგიური მომენტი ასე რომ ყველაფერი ფსიქოლოგიასთან არის დაკავშირებული და ყველაფერი ფსიქოლოგიასთან არის დაკავშირებული. სამზარეულოში ტრიალი განიჭებთ ექსტრემს? სამწუხაროდ დრო არ რჩება ხოლმე სამზარეულოში ტრიალისთვის, თუმცა რა თქმა უნდა
იქნებოდა ისიც. შეიძლება ექსტრემალურად კერძის მომდაი, როგორ შეიძლება რომ ექსტრემალურად მომზადოთ კერძი. გასქურაში მეწובה ხოლმე ხელები. დანების ტრიალით და დაჭრით და ეს ახალი мотиваციაა და ახალი ინსპირაცია, რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავ შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა ვიკა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო დიალოგისთვის, იმ мотиваციისთვის, რომლითაც გაგვამხნევეთ პრინციპში. აი ბარიერების დროს ეს ბოლოს უნდა გკითხოთ აუცილებლად, როგორ იმხნევებთ თავს? გაქვთ რამე ისეთი ფრაზა, რომელსაც საკუთარ თავს ეუბნებით? და სწორედ მაშინ იმხნევებთ თავს. ან ფრაზა ჩემი ზოგადად ცხოვრებისეული შემართება არის ის, რომ ადამიანმა უნდა იცხოვროს მრავალფეროვნებისთვის. სწორედ ამის ვეუბნები ყველას იგივე გოგონებს, რომლებიც სამწუხაროდ უფრო მეტად არ არიან დაინტერესებული და სულ მოქვს ხოლმე, რომ აი ეს რაღაცა ერთფეროვანი ცხოვრებიდან გამოსვლის ძალიან კარგი საშუალებაა და მას როცა შეგიძლია მიიღო დიდი სიამოვნება ამ ყოველფრისგან უნდა მიიღო. თუნდაც ცხოვრებისეული გამოცდილება. მეც როდესაც ვდგები რაღაცა განსაცდელის წინაშე ყოველთვის მაგ ხოლმე ის, რომ თუ ოდესმე ვინმე შეძლო, შენ შეძლებ, თუ ვერავინ, მაშინ შენ იქნები პირველი. არა, ჩვეულებრივი ფრაზაა, რომელსაც გამოვიყენებთ პირად ხმარებაში, თქვენის ნებართვით, დიდი მადლობა ამისთვის. ანუ მამაკაცები ჭარბობენ ექსტრემში. დიახ, მამაკაცები ჭარბობენ და ის არის გარემო ფაქტორებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ვიცით როგორ დამოკიდებულება, რომ ეხლა თუნდაც მე თვითონ გზნობ ხოლმე, რომ აი გოგო ხარ და რას დადიხარ. თუმცა ვფიქრობ, რომ არის ასეთი. დიახ, არის სტერეოტიპული მიდგომა. დიახ, არის სტერეოტიპული მიდგომა, ძალიან ჩუღობრივი, როდესაც ვნახავ რაღაცა 20 ბიჭი და ერთი გოგო მე ვარ ხოლმე და ძალიან უკვირთ, რომ აი რატო. თუმცა ეს ალბათ დროის ფაქტორია, რომელიც დიდი მეც ვიტოვებ, რომ დროთა განმავლობაში შეიცვლება, თუმცა არიან გოგონები დღეს საქართველოში, რომლებიც ბევრად მაგარი ალპინისტები არიან, ძალიან მაგრა ასპარეზობენ თუნდაც კლდეზე ცოცვაში, სნოუბორდისტები, სხვადასხვა მიმართულები, თუმცა ცოტანი არიან, მაგრამ ალბათ ამასაც ეშველება გარკვეულწილად. თავარია გარემო ფაქტორები, ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ ექსტრემი მაინც ყოველთვის საფრთხესთან და უსაფრთხოებასთან არის დაკავშირებული. ჩვენ ეხლა ვიწყებთ ამ სტანდარტების დანერგვას, ეხლა გავდივართ იმ გზას, რაც ევროპამ და ამერიკამ გაიარა ცოტა დიდი ხნის წინ. და თქვენ დგამთ პირველ ნაბიჯებს სტერეოტიპების დარღვევაში. თუ ვინმე მაგ გადადგა პირველი ნაბიჯი და დღეს უკვე ახალგაზრდები, საქართველოს ახალგაზრდები მზად არიან და იწყებენ ამ ყოველფერს დააკეთებენ, ალბათ რამდენიმე წელიწადში უკვე ინფრასტრუქტურა, შესაბამისი განწყობაც, мотиваციაც იქნება უფრო მეტი. ექსტრემალი იურისტი ვიკა ფილფანი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ კვლავ შევხვდებით ახალ მიმართულებებზე ვისაუბრებთ. დარწმუნებული ვარ ქალების ნარატივში და მალეც დავარღვევთ პრინციპში სტერეოტიპებს. სულ რამდენიმე წუთში მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად გუნდებით დაგოვიდეთ. არა ჩვეულებრივი სტუმარი მყავს ეთერში პირდაპირ სტუდიაში. ჩვენ შემდეგ სტუმარს ქალისთვის არც თუ ისე მარტივი თანამდებობა აქვს, დროის დიდ ნაწილს ინვესტორებთან ურთიერთობაში ატარებს და ზუსტად იცის ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალის რა ნაწილზე გაამახვილოს ყურადღება მათთან კომუნიკაციის დროს. ბრიტანეთის საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელი გეგია გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ქალბატონო ეკატერინე, უღრმესი მადლობა დროის დათმობისთვის. რომ მომიწვიეთ თქვენ გადაცემას. ძალიან ბევრი საქმე გაქვთ. დღის განმავლობაში მე არ ვიცი როგორ ახერხებთ ამას. ჩვენ ნელ-ნელა ჩავშლით ამ ყველა თემას, თუმცა უნდა დავიწყოთ ინვესტორების თემით, ძალიან აინტერესებს ეს მაყურებელსაც და მე პირადად დარწმუნებული ვარ. არაერთ პროექტზე მუშაობთ, როგორც უკვე აღვნიშნე, თუმცა იქამდე ვიდრე გადავალთ უშუალოდ ამ პროექტებზე, მინდა ინვესტორების თემაზე კარგად გავამახვილოთ ყურადღება. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც სისტემატურად ხვდება ბრიტანელ ინვესტორებს, როგორც უკვე აღვნიშნე. რა აინტერესებთ მათ ყველაზე მეტად საქართველოში? პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა ჩვენი პალატის მთავარ მიზანს, რაც არის საქართველოს და ბრიტანეთს შორის ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება და ბიზნესმენთა შორის საქმიანი კონტაქტების დამყარების ხელშეწყობა. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის სწორედ ინვესტორებთან და ბიზნესმენებთან დაკავშირება და ურთიერთობა წარმოადგენს უმნიშვნელოვანეს საკითხს. ამჟამად ჩვენ მუშაობთ ერთ-ერთ პროექტზე, რომლის სახელწოდება იფიქრე საქართველოზე.
ეს პროექტი გულისხმობს რიგი ღონისძიებების ჩატარებას ბრიტანეთის სხვადასხვა ინდუსტრიულ ქალაქში. ამ ღონისძიებებზე ჩვენ ვპატიჟებთ ბიზნესმენებს, ინვესტორებს და ვაცნობთ მათ იმ პერსპექტივებს, რომლებიც იხსნება მათ წინაშე იმ შემთხვევაში, თუ ისინი ჩადებენ ინვესტიციებს საქართველოში. კომუნიკაცია უპირველეს ყოვლისა. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება გაიშალოს მათთვის თქვენი ჩვენი აზრით, მთავარი პერსპექტივები რაც შეიძლება გაიშალოს აი ამ კუთხით, ეს არის ტურიზმის განვითარება, ეს არის სოფლის მეურნეობის დარგების განვითარება, რაზეც რეალურად არსებობს მოთხოვნა ბრიტანეთის მხრიდან და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ მომავალში ესე ვთქვათ, საკითხები კიდევ უფრო გაღრმავდება და ჩვენც ამ მიმართულებით შევიტანთ ჩვენ წვლილს. საქართველოს როგორც ბრიტანეთის სტრატეგიული პარტნიორი, ამაზე ვისაუბროთ. შეიძლება რომ რეგიონში სწორედ საქართველოს მოიაზროს ბრიტანეთმა ამიერკავკასიის რეგიონს. კი, რა თქმა უნდა და ჩემი აზრით და ეს არა მარტო ჩემი აზრი, ანუ ექსპერტების აზრიც არის, რომ საქართველოს შესაძლოა ახლო მომავალში რეგიონული ჰაბიც კი გახდეს. ანუ ჩვენ რეგიონში რაც შეეხება სომხეთს, აზერბაიჯანს, აი ბრიტანეთისთვის რაღაცნაირი გარკვეული ხიდის, ასე ვთქვათ, ფუნქციაც კი ვიკისროთ და აქედან გამომდინარე უკვე უფრო დიდ ასპარეზზე გავიდეთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, მეტი პერსპექტივები გვექნება ბიზნეს ურთიერთობების გაღრმავების კუთხით და ინვესტორებსაც არა მარტო უკვე საქართველოს, არამედ სხვადასხვა რეგიონებშიც შეძლებენ რომ ბევრი საჭირო და მნიშვნელოვანი საკითხი გეგიას სერიალში. ალბათ როგორ ეხმარება ერთ-ერთი პროექტი უკვე აღნიშნეთ ქართულ ინვესტორებს ახლანდელი, რომელსაც ბრიტანულ პარტნიორებთან შეხვედრა სურს. აქამდე კიდევ რა პროექტები იყო და თუ არის კიდევ მიმდინარე პროექტები მსგავსი, რომელიც ახლა ახსენეთ. აგრეთვე სწორედ აი რაც შეეხება მეწარმეებს და საქართველოს, ესე იგი საქართველოში წარმოებული პროდუქტის პოპულარიზაციას დიდ ბრიტანეთში, ამ კუთხით აგრეთვე ჩვენ გვაქვს განხორციელებული რამოდენიმე ღონისძიება. ერთ-ერთი არის ყოველწლიური გამოფენა გაყიდვა სახელწოდებით Taste Georgia, ანუ დააგემოვნე საქართველო, რომელიც ტარდება ყოველწლიურად ლონდონში, London Bridge-ზე და ამ ღონისძიებას აქვს ყოველთვის ძალიან დიდი წარმატება. აგემოვნებენ საქართველოს? კი, ნამდვილად აინტერესებს. მაყოფილები რჩებიან და უფრო მეტიც კი მათ აინტერესებს საქართველოში ჩამოსვლა, უკვე რაღაც გარკვეულწილად ტურიზმსაც ამით ჩვენ ხელს უწყობთ ტურიზმის განვითარებას და ვფიქრობ, რომ road show-ებსაც ატარებთ ეგ ჯორჯიას ფარგლებში. მოგყვებით ამის შესახებ. აი ეს road show-ებია ზუსტად ის ღონისძიებები, რომლებსაც გესაუბრეთ, რომლებსაც ჩვენ ვატარებთ ინდუსტრიულ ქალაქებში, ისეთი როგორიც არის ბრისტოლი, ედინბურგი, აი მან ზუსტად აი სწორედ ეს მიმართულებები მინდოდა რომ გაგვეხსნათ. ვატარებთ ჩვენ road show-ს. რამდენი წევრია პალატაში? პალატას საქართველოში ყავს 40 წევრამდე და დიდ ბრიტანეთშიც დაახლოებით ამდენივე. აი ბრიტანელი ტურისტებისთვის ამდენ საინტერესოა თქვენი აზრით საქართველოს უკვე გავიგეთ სამივე წელში საჰაერო მიმოსვლის საკითხი და პირდაპირ რეისები რომ ძალიან ვიხარია ჩვენ ახლა ეს ფაქტი რომ გაიხსნა საჰაერო მიმოსვლა პირდაპირ რეისები საქართველოს ბრიტანეთში და კი ბატონო ხო აქედან გამომდინარე ჩვენ ვფიქრობთ რომ ესე ძალიან მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ტურიზმის განვითარებასაც იმიტომ რომ მათთვისაც ბევრად უფრო მარტივი გახდა საქართველოში ჩამოსვლა და ბიზნეს კონტაქტების დამყარებისთვისაც აგრეთვე ეს გადასარევი შესაძლებლობა. ბიზნეს კონტაქტები და საერთოდ კონტაქტები წარმატების საწინდარია, ეს მაგალითად შეიძლება ალბათ მოყვეთ. ძალიან ბევრი საქმე ვახსენე თავიდან. ეკა უამრავ პროექტს ახორციელებთ, პლუს ამას გაქვთ თქვენი საკონსულტაციო კომპანია, რომელიც რამდენიმე თვე არაც დაარსდა, თუმცა უკვე ნაბიჯებით წინ მიიწევს და ძალიან ბევრ საქმიანობას ახერხებს. Key Solutions. რატომ გადაწყდა რა მიმართულებითაა საკონსულტაციო კომპანია და რამდენად აქტიურია უკვე დღეისთვის? Key Solutions დაარსება გადავწყვიტე იქიდან გამომდინარე, რომ წლების მანძილზე მე ნამუშევარი მაქვს სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში. აქედან გამომდინარე მე შევიძინე უკვე საკმაოდ დიდი ცოდნა პროექტების მენეჯმენტის კუთხით. შემიძლია რომ სტანდარტებთან და პროცედურებთან მიმართებაში ავაწყო ისეთი დოკუმენტაცია, რომელიც საჭიროა დაუშვათ ამა თუ იმ გრანტის ან ტენდერის მოგებაში. აი აქედან გამომდინარე გაჩნდა ჩემში ეს აზრი, რომ დავაარსო კომპანია
შევკრა მაღალი რანგის სპეციალისტების და კონსულტანტების გუნდი და რომელიც უკვე აქტიურად მუშაობს. კი, რა თქმა უნდა, უკვე აქტიურად მუშაობენ და მივიღოთ მონაწილეობა სხვა დავიხმაროთ კომპანიებს, დავიხმაროთ ორგანიზაციებს, გრანტების მოძიებაში, თვითონ საგრანტო პროგრამის და პროექტის შემუშავებაში და განხორციელებული ეკა რომელიმე რამოდენიმე პროექტი არის უკვე განხორციელებული, მაგრამ ეს უფრო მცირე გრანტებს ეხებოდა. აგრეთვე სამომავლოდ მინდა ძალიან რომ მივიღო მონაწილეობა, ასე ვთქვათ, ხელი შეუწყო ქართულ მეწარმეებს სხვადასხვა კრედიტების მოძიებაში. ანუ აქ საუბარი არის აი სწორედ ამ აწარმოე საქართველო ამ ყველა მნიშვნელოვანი მიმართულებით კი ეს პროექტები, რომელიც სჭირდება საქართველოს და არა მხოლოდ სოფლიოს ვაერთიანებს შეიძლება BP-შიც გაქვთ პროექტები, უამრავი საქმე გაქვთ დღის განმავლობაში. BP-ში უბრალოდ ვარ ერთ-ერთი კონტრაქტორი კომპანიის თანამშრომელი. კი ბატონო, სამზარეულოსთვის დრო არ გრჩება, თუმცა ამის შეთავსება სხვა ოჯახის წევრს უწევს. კი. ჩვენთვის საყვარელ თამთა კიკალეიშვილს, რომელსაც მივესალმებით და მოკითხოს გადავცემთ ქალების ნარატივიდან, აუცილებლად მოვიწევთ სტუმრად თამთასაც. დიდი მადლობა. თქვენი საყვარელი კერძი, რომელსაც თამთა გიმზადებთ? ისეთი იშვიათობაა თამთამ პირადად ჩემთვის რომ რამე მოამზადოს, მაგრამ მე არა აქვს დრო, მართლა ძალიან დაკავებულია, ამიტომ საკმაოდ ხშირად მე დავდივარ რუმსში, იქ სადაც თამთა არის executive სუშეფი და უკვე შეკვეთის დონეზე ძალიან გემრიელ კერძებს მივიწევ. შეკვეთა ალბათ მას არ ჭირდება, როცა დედა სტუმრობს. იცის ზუსტად რა ჭირდება დედას განტვირთვისთვის. იცის რომ დედას ძალიან უყვარს სტეიკი კვერცხით და ყოველთვის ამზადებს ხოლმე ძალიან გემრიელად. დროის რანაწილს ატარებთ სამსახურში ეკა და ბრიტანეთში რამდენად ხშირად გიწევთ ჩასვლა? დაახლოებით ვინაიდან უმეტეს შემთხვევაში მე თავისუფალი გრაფიკი მაქვს, ანუ აქედან გამომდინარე შემიძლია რომ მე თვითონ დავგეგმო ჩემი დღე, მაგრამ შეიძლება რომ დაახლოებით 6-7 საათი მაინც მომიწიოს დღეში სამუშაოსთვის დათმობა. რაც შეეხება ბრიტანეთში გამგზავრებას, წელიწადში ერთხელ-ორჯერ მაინც მიწევს ჩასვლა იმისათვის რომ იქ მივიღო მონაწილეობა ჩვენ ღონისძიებებში, დავგეგმოთ, შევხვდეთ ჩემ გუნდს და გეგიას კიდევ ერთი მხარე უნდა გავიცნოთ. გეგიას სამხატვრო აკადემია აქვს დამთავრებული, როგორც ვიცი, ხატავს და არაჩვეულებრივად, თუმცა ახლაც დახატავდა თუ ექნებოდა ამის დრო. სამწუხაროდ ამისათვის დრო არანაირად არ მრჩება, თუმცა როცა ხვდები ხოლმე ჩემ კურსელებს, მეგობრებს საკმაოდ ხშირად ხვდებით და აი ყოველთვის ისინიც აღნიშნავენ, რატო არ მუშაობ, რატო არ ხატავ, დახატე და მაქვს ეს ყოველთვის მუდმივად ვფიქრობ იმაზე, რომ ალბათ დადგება დრო იმისათვის, რომ მე მოვიცალო და შევქმნა დამუშევრება. და გამოფენასაც აუცილებლად დაველოდებით ქალების ნარატივის ეგიდით. როგორც კი მექნება აუცილებლად დაგპატიშებთ. პირველი ნახატი როდის შეიქმნა თქვენს მიერ? ბავშვობიდან გქონდა? ბავშვობაში ბებია მყავდა მხატვარი და ბავშვობიდანვე პირველი რითიც დავიწყეთ, ეს იყო ჩანახატები. ანუ მე რო დაინახა ბებიამ რომ მაქვს ამ ხატვისკენ მიდრეკილება, გარკვეული ნიჭი, მომცა ქაღალდი, ფანქარი და აბანახოთ როგორი ნიჭიერი ხარ. ყავდა პატარა ძაღლი, ძალიან საყვარელი ფრანგული ბულდოგი და მოკლედ ერთი 4-5 საათი ვიჯექი ხოლმე და ვაკეთებდი ჩანახატებს, ხან რა პოზაში იყო, ხან ძაღლი ოჯახის წევრებსაც ხო, ყველას დავსდებდი კუჩი და ესე ვთქვათ, პორტრეტებსაც ხატავთ ეკა? მე აკადემიზე არ გქოლოთ პირდაპირ ეთერში რომ დაუბრუნდეთ მხატვრობას. დროის რაღაც ნაწილი შეგვიძლია გამოვყოთ. ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის თუ იტოვებთ დროს? აი ამისთვის გამოვნახე დრო, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს. და კვირაში 3 დღე დავდივარ აერობიკაზე. ესეც აუცილებელი პირობა. ფორმაში ვიყო. გეგიასთვის დარწმუნებული ვარ, მხატვრობაც ჯანსაღი ცხოვრების წესთან იქნება ასოცირებული, იმდენად ინსპირაცია მოვა და იმდენად გაიხსნება კრეატივი და ეს აუცილებელია სულისთვის და ხორცისთვის, როგორც იტყვიან განვითარებისთვის. თქვენს სამომავლო პროექტებზე აუცილებლად ვისაუბრებთ უკვე მომდევნო გადაცემებში, თუმცა სად იქნება გეგია დაახლოებით 5 წელიწადში, თუ შეგიძლიათ ახლა წარმოიდგინოთ. ამდენი საქმის ფონზე. ალბათ ისევ ვიქნებ ბრიტანულ-ქართული სავაჭრო პალატის წარმომადგენელი საქართველოში, აუცილებლად. ესე ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ ჩემ თავს როგორც ძლიერ ქალს,
რომელსაც აქვს თავისი საქმე, არის წარმატებული როგორც საქმეში, ასევე თავის პირად ცხოვრებაში. სოლუშენსაც უსურვებს წარმატებას. დიახ, ზუსტად ეს ვიგულისხმე ხო, რომ სამომავლოდ მაინც გონია, რომ მე მოახერხებ ჩემი კომპანიის მართვას. აუცილებლად მოახერხებთ კომპანიის მართვას იმ პოზიტივით, რომელიც დაგაქვთ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, იმ გამოცდილებით, რომელიც გაგვიზიარეთ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. გეგია სტუმრობდა გადაცემას. ქალების ნარატივი, ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ, ზუსტად 11-ზე, რა თქმა უნდა, ტელე პირველის ეთერში, მორიგი აქტუალური და საინტერესო თემებით. ბედნიერად.